სიყვილა მიყვარხართ. ყველას დიდ მადლობას მოგახსენებთ და დიდხანს ვიცოცხლეთ, 100 წელი მომელოცოს თქვენ. ჰქონდეს მეგობრებთან დიდი სალამი, კარგად ყოფნა, კაი მარიობა გქონებოდეთ. სულ კაი წელი ყოფილიყოს, მშვიდობა ყოფილიყოს ქვეყანაში და ყველგან. სულ კარგად იყავით დამთელად. ჩემი იმით ღმერთმა კარგად გამყოფოთ. ვანჩო, ჯერ არ გააღო თვალები? <laughs> გავაღე, გავაღე. რა კაია ყველაფერი. დიდი მადლობა ხალხო. დიდი მადლობა. ყველა მამატოა. და თქვენ მომიტანეთ ყველაფერი. განობდი ნანესხვაზე და ყველაფერზე. სად ეცხ და ეცხ ეხლა წყალი რომ შეგროვდა? კი, ბევრი ნამცხვილი გამოგვეცხოს და გვეჭამოს. რბილად დამეძინება, კარგად დამეძინება. ტანსაცმელს ჩავალაგებს, სუფთა ტანსაცმელს რო გავრეცხავ, ჩავალაგებ კამოდში. ყუთებში მქონდა ადრე. მარაგი მექნება საჭმელების დარდი არ მექნება. სულ კარგად ვიქნებ, მე მკითხაობაც ვიცი. რა კაია, უფრო კარგად ჩამიყიდავთ იქაში. ქონდეს მეგობრებს, დიდი სალამი ელოდება, სულ კარგად ყოფნა ელოდება, მართლა ხე ამოუვიდათ. ხე არის სიმაგრე. ყველაფერი მჭირდება რაღაც. წნევის აპარატი, წამლები, ყველანაირი. ეს მკურნალობა ფეხზე. ყურებში ყველანაირად მკურნალობდნენ. მასაჟებსაც გვიკეთებდნენ. ოცნება ძალიან რომ იმ სილაში ჩავწვი ისევ ვიმკურნალო ზღვაზე. მე მგონი მაგის უკეთაც შემიძულებენ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.